ეწვიე ალტას ონლაინ მაღაზიას და შეიძინე სასურველი ტექნიკა სახლიდან გაუსვლელად. შემოდი ალტაჯიზე. აირჩიე შენთვის სასურველი კატეგორია და პროდუქტები. ჩააგდე კალათაში. დააჭირე შეკვეთის გაფორმებას. შეავსე საჭირო მონაცემები. აირჩიე ანგარის სწორების სასურველი მეთოდი. პლასტიკური ბარათით გადახდა. გადარიცხვა. ონლაინ განვადება ან ქუჩის გადახდის ტერმინალი. დაეთანხმე საგარანტიო პირობებს და დააჭირე შეკვეთის განთავსებას. ონლაინ განვადებისას პროცესი გაგრძელდება ბანკის ვებგვერდზე ან აპლიკაციაში. განაცხადის დამტკიცების შემთხვევაში კი დაელოდე დასტურის SMS შეთხობინებას ბანკისგან. რის შემდეგაც შენაძენს ჩვენი კურიერი მთელი საქართველოს მასშტაბით უმოკლეს დროში მოგიტანს. ალტა